ამიტომ ეხლა მინდა გავმხიარულდეთ და სცენაზე მინდა მოვიწიო ჩემი ყველაზე მთავარი და საპატიო სტუმრები. ჩემი სტუდიის ხიარული ნოტების პატარა მოსწავლეები, ჩემი პატარა მეგობრები, ბავშვები ერთი სიტყვით და მათ ერთად მინდა გივღეროთ სიმღერა, რომელმაც მე ყველაზე დიდი პოპულარობა მომიტანა ბავშვობის დროს და დღემდე, პარალელოგი დღეს. Ისე მადლობელი ვარ კონსტანტინე პევზნერის, ეს სიმღერა რუსულად არ დაწერილი, ლექსი ეკუთვნის არკადი არკანოს და გრიგორი გორის, მაგრამ ჩვენ ახლა არ გაგიკვირდეთ, ორ ენაზე შევასრულებთ, იმიტომ რომ ქართველ ბავშვებს ქართულად უკეთ მღერიან. დავით ანჯეთ არანჟება ნება და მორა და ფერაფერთო ვისწავლეთ და ამიტომ ახლა ვიმღერებთ აი ესე ჩემოკლებულ ძალიან მხიარულ ვარიანტს. ნარინჯისფერი სიმღერა, მხიარული ნოტების სცენაზე. Подряд по дня я сижу рисую, красок много у меня, выбирай любую. Я раскрашу темный цвет в самый свой любимый цвет. Оранжевое небо, оранжевое море, оранжевая зелень, оранжевый верблюд. Пою эту песенку давно, я пою повсюду. Стала взрослой, все равно петь ее я буду. Даже если ты большой, видеть очень хорошо. На ринге спевит дейта, на ринге спевит дейла, на ринге спевит даки, на ринге спродали. Мадлова, где ехал Мадлова, ела свинс меда, ела бауш на ринчи с перим зеда, а если ты бедный или бауш оба гвачука, ехла, бауш оба ярста дар миди харт, и митом ром, меда, гия бидзиям, гия мачара шумац, лебисцин, эс сим гарол цеха шесрул деба, а уцерет бауш оба, сэс ихо, дай дзине патара, как сос гия. Шемдег бидзия мера, псе фашу, мэс имара, када акета ти дебиштис да, ვერ გაახიტა და მე ძალიან მადლიერი ვარ და გიაც მისი ხო მართალია. მაშინ მღეროდით რა ვიცი ბევრი მომღერალი და შემდეგ უკვე გახდა მერაბის, მაგრამ დღეს ჩვენ ამ სიმღერას ვუბრუნებთ ბავშვებს და დარბაზში თუ არიან პატარები, მე მე რომ ამოვიდნენ, სურათები გადავიღოთ, ხო მე არ დაკარგოთ და ჩემი შვილიშვილი თუ არის აქ რეზიკო, ნატუკა იქნებ ამოიყვანო სცენაზე, უბრალოდ მინდა რომ ამ არაჩვეულებრივ დარბაზს დავანახო ჩემი საყვარელი რეზიკო. და ყველამ ამოიყვანეთ ბავშვები და ერთად ვიმღერებთ გაიღიმე, გაიღიმე, პატარა სცენაზე კი მერაბ სეფაშვილია.